ეხლა მეორე ფუნქცია, რომელიც ასევე გამოყენებულია ბევრ სტატისტიკურ განაწილებაში, ეს არის გამო ფუნქცია. მეორენაირად მას ეილერის მეორე გვარის ინტეგრალს უწოდებენ და ეს არის ესეთი სახის ინტეგრალი. ნახეთ, გამა ალფა ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე x ხარისხად ალფა მინუს 1 ხარისხად მინუს x dx. სადაც აი ეს ინტეგრალი კრებადია ნებისმიერი დადებითი ალფასათვის. ეხლა რა თვისებები გააჩნია აი ამ გამა ფუნქციას, ანუ გამა ფუნქცია a+1-ში იგივეა, რაც a-ჯერ გამა a. აქედან გამომდინარეობს კერძო შემთხვევა, რომ თუ ჩვენ ამ გამა ფუნქციას ავიღებთ a+n-ში და ამ შემთხვევაში n იქნება ნატურალური რიცხვი, მაშინ აი ესეთი წარმოდგენა იქნება a+n-1 და ასე შემდეგ ეს დადის ამდე გამრავლებული გამა a-ზე. კერძო შემთხვევა გამა ფუნქცია 1-ში ეს არის ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე ხარისხად -x dx და ეს უდრის 1. ასევე გამა ფუნქცია n+1-დან, სადაც ეს n ნატურალური რიცხვი არის n ფაქტორიალი. ასევე კერძო შემთხვევა გამა ფუნქცია 1/2-ში არის ფესვი პედალი. და მეხუთე თვისება არის, რომ გამა ფუნქცია როგორ არის დაკავშირებული ბეტასთან, ბეტა ფუნქცია პარამეტრებით a და b თურმე არის გამა ფუნქცია a-ში, გამრავლებული გამა ფუნქცია b-ში და შეფარდებული გამა ფუნქცია a+b-ში. რა თქმა უნდა, ჩვენ აი ამ ზოგიერთ ამ თვისებას მე ამოცანების სახით მოგცემთ მე და ნახავთ და განვიხილავთ ამას. ეხლა შეხედეთ, რადგანაც გამა ფუნქცია არ გამოისახება ელემენტალურ ფუნქციებში, ამიტომ მისი მნიშვნელობები მოცემულია ცხრილების სახით. როგორც წესი, წარმოდგენილია გამა ფუნქციის მნიშვნელობები, როდესაც x იცვლება 1-დან 2-მდე და ეს საკმარისია მისი გამოსათვლელად ნებისმიერი დადებითი x-ისთვის, იმიტომ რომ აი აქ ჩვენ გვაქვს რეკურენტული დამოკიდებულებები. კარგი, შემდეგი. ნახეთ, შემოდის ეგრეთ წოდებული უკვე განაწილება, x² განაწილება და ჩვენ ვიტყვით, რომ x² განაწილება ეს არის ისეთი განაწილება, ჯერ ესეთი მას ახასიათებს პარამეტრი n, ანუ x² განაწილება n თავისუფლების ხარისხით აღინიშნება ეს x²n და ეწოდება n გამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეების კვადრატების ჯამის განაწილებას, სადაც ეს შემთხვევითი სიდიდეები არის სტანდარტულად ნორმალურად განაწილებული. ანუ ესე იგი ნახეთ, თუ ჩვენ განვიხილავთ შემთხვევით სიდიდეს, რომელიც არის ჯამი, იცვლება 1-დან n-მდე ქსიურის კვადრატებისა, სადაც თითოეული ქსიური განაწილებულია ნორმალურად პარამეტრებით 0, 1, ანუ აი ამის განაწილებას, ანუ ამ შემთხვევით სიდიდეს ეწოდება x². ანუ პრაქტიკულად ის არის კვადრატების ჯამი და სადაც თითოეული არის ნორმალურად განაწილებული შემთხვევითი სიდიდე. იგივე განაწილება ექნება შემდეგ სიდიდეს, ნახეთ, მე რო ავიღო ჯამი იცვლება 1-დან n-მდე და აი აქ მქონდეს ქსიური მინუს a კვადრატში შეფარდებული სიგმა კვადრატთან, სადაც ქსიური იყოს უკვე განაწილებული ნორმალურად პარამეტრებით a სიგმა კვადრატი. ანუ აქ ნორმირება მოვახდინე, ხო? მე ვიცი, რომ თუ შემთხვევით სიდიდეს დავაკლებ მის ლოდინგს და გავყოფ ფესვი დისპერსიიდან, ანუ შეხედე აი აქ სინამდვილეში რა წერია შიგნით კვადრატის შიგნით ქსიურს მინუს a გაყოფილი სიგმა z. მას შესაძლოა უკვე მივიღებ სტანდარტულ ნორმალურ განაწილებას. კარგი. ბატონო, ეხლა შეხედეთ, აი ეს რა არის? x²n განაწილების სიმკვრივე. და მას აქვს ესეთი საკითხი, ნახეთ, ეს არის fx და განაწილების სიმკვრივე არის 1 შეფარდებული 2 ხარისხად n-ნახევარი გამა n-ნახევარში x ხარისხად n-ნახევარი მინუს 1 გამრავლებული ხარისხად x ნახევარზე, როცა x მეტია 0-ზე. ხოლო ეს არის 0, თუ x ნაკლებია ამტოლი 0-ზე. ეხლა შეიძლება რომელიმე თქვენთაგანს დააინტერესოს, კი ბატონო, შემთხვევითი სიდიდე არის ეს. ხო, აი ეს. როგორ მიიღება აქედან განაწილების სიმკვრივე? ამის შესახებ, ნახეთ, დეტალური ინფორმაცია დევს მოცემულია, ეს არის სმირნოვის სტატისტიკის სახელმძღვანელოში, თეორი გვერდი წერია, თუ როგორ მივიღოთ x² განაწილების სიმკვრივე და დაინტერესებულ სტუდენტებს შეგიძლიათ ნახოთ. ასევე ბატონმა ელისბარმა მითხრა, რომ
გარკვეული სტატისტიკური ლიტერატურა, რომელიც ვთქვათ, დაგაინტერესებთ თქვენ, მე ასევე ჩვენს e-learning-ზე დავდებ. კარგით, ეხლა თუ ეს არის განაწილების სიმკვრივე ხ კვადრატის, განაწილების ფუნქცია ჩვენ ვიცით, არის ინტეგრალი, ხო? და მას ექნება ესეთი სახე, 1 შეფარდებული 2 ხარისხად n ნახევარი, გამა n ნახევარი და ინტეგრალი 0-დან x-მდე, t ხარისხად n ნახევარს -1 და e ხარისხად -t ნახევარი dt, როცა x-ი მეტია 0-ზე და 0 როცა x-ი ნაკლებია ნტოლი 0-ზე. ეხლა ძირითადი მახასიათებლები ამისი მათემატიკური ლოდინი არის n და თურმე დისპერსია არის 2n, რო გამოვთვალოთ, ну ესიც მაგალითების სახით მერე გვექნება. შევნიშნოთ, რომ ხ კვადრატ n-ის განაწილება არის გამა განაწილების კერძო შემთხვევა, როცა პარამეტრები გამა განაწილებას ექნება ალფა n ნახევარი და ლამდა 1/2 ამასაც ვნახავთ. ბატონო, ეს არის სიმკვრივის გრაფიკი, როცა n 5-ია. წავედით შემდეგი, სტუდენტის განაწილება. რა არის სტუდენტის განაწილება? ну ყველა ეს როგორც გითხარით დაკავშირებულია აი ამ ბეტა, გამასთან და ასევე ნორმალურ განაწილებასთან. ვთქვათ, მოცემული გვაქვს n+1 დამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეები. x0, x1 და ასე შემდეგ xn, რომლებსაც აქვს სტანდარტული ნორმალური განაწილება. ხო? ესე იგი პარამეტრებით 0 და 1. განვიხილოთ შემთხვევითი სიდიდე tn, რომელსაც აქვს სახე რომ x0 გაყოფილი ფესვი 1 გაყოფილი n-ზე ჯამი x-ის კვადრატების აქვს და მის განაწილებას ეწოდება სტუდენტის განაწილება n თავისუფლების ხარისხით. tn შემთხვევითი სიდიდის განაწილების სიმკვრივეს აი ამ შემთხვევაში, ხო, როდესაც ესაა ჩვენი განაწილების შემთხვევითი სიდიდე უпростоრად აქვს ესეთი სახე. გამა n+1 ნახევარი შეფარდებული გამა n ნახევარი ფესვი np. გამრავლებული 1 + x კვადრატ შეფარდებული n-თან ხარისხად -n+1 ნახევარი, როცა x-ი იცვლება თელს ღერძს. n-ის ზრდასთან ერთად tn-ის განაწილება უახლოვდება ნორმალურს, ანუ ზღვაში ეს ნორმალურია. tn-ის ძირითადი მახასიათებლები რიცხვითი არის, რომ ახლოდინი არის 0 და დისპერსია არის n-ი შეფარდებული n-2-თან და ცხადია აქ n-ი როცა მეტია 2-ზე. და ესაა სიმკვრივის გრაფიკი n-3-ისთვის. შემდეგი განაწილება, რომელიც შემოდის, ეს არის ფიშერის განაწილება. ნახეთ, თუ x ხ კვადრატ n და ხ კვადრატ n ორი დამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეებია განაწილებული ორივე ხ კვადრატით, პირველი n თავისუფლების ხარისხით და მეორე n თავისუფლების ხარისხით, მაშინ თუ ჩვენ განვიხილავთ შემთხვევით სიდიდეს, რომელიც არის შეფარდება ხ კვადრატ n n-თან და ხ კვადრატ n m-თან, აი ამ სიდიდეს ეწოდება ფიშერის განაწილება. ოღონდ აი აქ უკვე ორი თავისუფლების ხარისხი მონაწილეობს და ჩვენ ვამბობთ, რომ ფიშერის განაწილება თავისუფლების ხარისხებით n და n. აბატონო, აგერ ნახავთ თქვენ ფიშერის განაწილების ფუნქცია როგორია, სიმკვრივე როგორია, როგორია მისი ძირითადი რიცხვითი მახასიათებლები, ისა ლოდინი და დისპერსია და თქვათ გარკვეული n და n-ისთვის როგორია განაწილების სიმკვრივე. ხედავთ, რომ ყველა ეს გარკვეულწილად წააგავს ნორმალურ განაწილებას. წავედით შემდეგი, რაც ჩვენ გვინდა, ეს არის გამა განაწილება და ასე ეწოდება ორ პარამეტრიანი გამა განაწილება, პარამეტრებით ნახე ალფა და ლამდა, ეწოდება ისეთ შემთხვევით სიდიდეს, რომლის განაწილების სიმკვრივე მოიცემა შემდეგნაირად. ეს არის ლამდა ხარისხად ალფა შეფარდებული გამა ალფასთან, გამრავლებული x ხარისხად ალფა -1, e ხარისხად -ლამდა x, როცა x-ი მეტია ნტოლი 0-ზე და 0 თუ x-ი ნაკლებია 0-ზე. სადაც გამა ალფა არის გამა ფუნქცია. ლამდა მეტია 0-ზე ფორმის პარამეტრი, ლამდას ეწოდება ფორმის პარამეტრი, ხო, საფოდიში ალფას, ხოლო ლამდას ეწოდება მასშტაბის პარამეტრი. ძირითადი თვისებები გამა განაწილების, რომ თუ x არის გამა განაწილების მქონე შემთხვევითი სიდიდე, მაშინ c ჯერ x-იც იქნება ასევე გამა განაწილების, ოღონდ შეხედეთ პარამეტრები, მაშინ ისი იქნება რა? ალფა და ლამდა გაყოფილი c-ზე. და კერძოდ, თუ ჩვენ განვიხილავთ ლამდა ჯერ x-ის, მაშინ ეს იქნება გამა განაწილება პარამეტრებით ალფა და 1. ხ კვადრატზე ჩვენ ვთქვით, რომ ის არის კერძო შემთხვევა გამა განაწილების აი ამ პარამეტრებით. მესამე თვისება, ვთქვათ, თუ ჩვენ გვაქვს n-ცალი დამოუკიდებელი და ერთნაირად განაწილებული შემთხვევითი სიდიდეები, რომელთაც აქვთ
შემდეგი განაწილება, ანუ თითოეული განაწილებულია გამაგანაწილებით პარამეტრებით ალფა იური ლამდა, ანუ შეხედეთ მათ ესე იგი მეორე პარამეტრი აქვს ერთი და იგივე, მაშინ ჯამის განაწილებას ექნება გამაგანაწილება, სადაც პირველი პარამეტრი იქნება შესაბამისი პარამეტრების ჯამი და მეორე იქნება იგივე. Ну, ეს არის მისი რიცხვითი მახასიათებლები, ესა სიმკვრივე. წავედით შემდეგი ბეტა განაწილება, ვიტყვით რომ ქსი-ს აქვს ბეტა განაწილება. ესე იგი, ბავშვებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო, რამე გამზადებული მაქვს შარშან წერე ეს მასალები სულ და აი ახლა კიდე გზადაგზა დავამატებ რაღაცა სხვა ახალ მასალებს, ხო? ხო არ არის რამე გაუგებარი? თუ რამე გაუგებარი, ეგრევე შემაჩერებ. ბეტა განაწილება რა არის? ნახეთ, ვიტყვით რომ ქსის აქვს ბეტა განაწილება და ესეთნაირად აღინიშნება, თუ ну ცხადი აქ პარამეტრები არის ალფა და ბეტა, ეს a და b და ორივე დადებითია, თუ მის სიმკვრივეს აქვს სახე, რომ გამა a + b x ხარისხად a - 1, 1 - x ხარისხად b - 1 შეფარდებული გამა b და x არის 0-დან 1-მდე, ხო, აი ამ ინტერვალის გარეთ არის 0. აი აქ არის მოცემული გამაგანაწილების ბეტა განაწილებით მნიშვნელოვანი თვისებები. მე მგონი მაგ ესენი დამტკიცებული ან გავაკეთებ. თუ x1 არის გამაგანაწილებული და x2 არის ასევე გამაგანაწილებული შემდეგი პარამეტრები დამოუკიდებლები არიან, მაშინ შემთხვევითი სიდიდეს, რომელიც არის x1 შეფარდებული x1 + x2 აქვს ბეტა განაწილება პარამეტრებით α1 და α2. მე ასევე აი აქ, როდესაც ჩვენ აი ამ განაწილებებს გავდივართ, ვინაიდან ჩვენ არ გქონდა ალბათობის დროს, ვთქვათ, გარდაქმნების განაწილების კანონები, მე აქ ვცდილობ, რომ ასევე თქვენთან განვიხილოთ, თუ როგორი იქნება ორი შეფარდების განაწილების კანონი, ჯამის განაწილების კანონი, აი ესეთი მაგალითები განვიხილო, ეს მოითხოვს ნახევრის ფორმულას, მოითხოვს ორჯერად ინტეგრალს, მოითხოვს იაკობიანის ცოდნას და რაღაცეებს სვლათა გარდაქმნებს, აი ამ რაღაცეებსაც გაჩვენებ. და მაშინ აი ამ შეფარდებას ექნება ბეტა განაწილება პარამეტრებით α1 და α2. აი ეს წერია აი აქ. თუ შემთხვევითი სიდიდე გვაქვს ჩვენ ბეტა პარამეტრებით ბეტას 1 პარამეტრებით განაწილებული, თუმცა ის ყოფილა მაშინ თანაბარი განაწილება. და ბეტა განაწილების ფუნქციას და ბინომიალურ განაწილებას შორის არის შემდეგი თანაფარდობა, ეგრეთ მოცემულია ტოლობით, ასევე ადგილი აქვს შემდეგ ტოლობებს ბეტა განაწილებისათვის. აქ არის მეხუთე კავშირი სტუდენტის განაწილების კვადრატთან, ბეტა განაწილების ფუნქცია და თქვათ კი წერიათ სტუდენტის კვადრატის განაწილების ფუნქცია როგორ არის დაკავშირებული. ხედავთ რომ ფიშერთან კავშირი, აქ მოცემულია მისი რიცხვითი მახასიათებლები, მათემატიკური ლოდინი და დისპერსია. ანუ ხედავთ როგორ არის ეს განაწილებები და შემთხვევითი სიდიდეები სტატისტიკაში ერთმანეთთან გადახლართული. კარგი. ეხლა, აი ხო გითხარით, მე მაგალითებიც მაქვს მოყვანილი და განვიხილოთ აი ამ მაგალითების გარჩევა. აბა პატივცემულებო შეკითხვები რა გაქვთ? ეხლა მოდი ცოტა შეგასვენებ და მე აღრიცხვას ჩავატარებ. კარგით? ამოვიკითხავ ახლა მე სიას. ნიკოლოს. დიახ ბატონო პეტრე. როგორ ბრძანდები? კარგად, თავად როგორ გიკითხოთ? არა მიშავს, აი ხო ხედავთ. ენერგიულად ვიწყებთ. კარგით, მოდი ამოვიკითხავ მე ბავშვებო სიას, ხო? მე გავაგრძელოთ მაგალითები. აბდუშელიშვილი თამარი არზუმანიანი ოფელია. კარგი. ბინატოვა სამაია. ბოლქვაძე ერეკლე. უგუნავა საბა არის. გურბანოვა ლუტვუ. ბატონო? ბინატოვა ვარ. ბინატოვა არის, კარგი. გურბანოვა ლუტვუ. ვარ. დარბინიანი ანაიტი. ვარ. ერაძე ლუკა. კევლიშვილი ანა.
ობაიძე ლაშა, მამაცაშვილი ბექა, მირზაევა აფსანა, ვარ, ნიკაცაძე ილია, ნოზაძე მაია, ვარ. პაპიაშვილი ანა, ვარ. ტაბატაძე ნინო, ბირია ანა, ფოცხიშვილი ალექსანდრე, ქარსელაძე ნუცა, ვარ. ყურაშვილი მათე, ვარ. შანავა მარიამი, შუბითიძე სალომე, ჯავახიშვილი ნიკოლოზია არის? ნიკოლოზ? დიახ. კამერა მუშაობს? მუშაობს, მაგრამ თლად ის არ გამოიყურები, რომ ეხლა თქვენ დაგერა. ანუ არა ხარ გაკრეჭინი. არა ნაღდათ. კარგი. გაგეხუმრე. ჯინჭარაძე ლაზარე? ვარ. კარგი. ვინმე ხო არ არის, ვინც არის და არა მოვიკითხე? არა, კარგი. მოდით ახლა ისევ გადავიდეთ სკრინზე. ხო, ახლა მინდა მაგალითებს გაგირჩევ და მე გაგიშვებთ. ახლა მაგალითი 1. ნახეთ, თქვათ, ეტა შემთხვევითი სიდიდე ემორჩილება სტანდარტულ ნორმალურ განაწილებას, ანუ ნიშნავს, რომ ეტას აქვს ნორმალური განაწილება პარამეტრებით 0,1. და გვეკითხებიან იპოვეთ ქსი უდრის ეტა კვადრატ ნახევარი, ხო, შემთხვევითი სიდიდის განაწილების სიმკვრივე. ანუ აი ეს უნდა ვიპოვოთ და რომელ პარამეტრულ განაწილებათა სიმკვრივის ოჯახს მიეკუთვნება ქსი. ახლა შეხედეთ, რადგან ეტას აქვს ნორმალური განაწილება პარამეტრებით 0 და 1, ამიტომ მისი სიმკვრივე მოიცემა ფუნქციით, ხო? 1 შეფარდებული ფესვი 2π ეხარისხად -x კვადრატ ნახევარი და ვიპოვოთ ქსის შემთხვევითი სიდიდის განაწილების ფუნქცია. ახლა ნახეთ, დავწერე განაწილების ფუნქცია ეს, ხო? როგორც არის f-ი, ქსი x-ი, ალბათობა ქსი ნაკლებია x-ზე. ახლა ქსის მაგივრად ჩავსვი ეტა კვადრატ ნახევარი და დამიჯდა რა, რომ ეტა კვადრატი ნაკლებია 2x. ახლა შეხედეთ, ბავშვებო, ეს ხო არის ეკვივალენტური ამისა, რატო? თუ x-ი ნაკლებია 0-ზე, ეს ალბათობა 0-ია. თუ x-ი მეტია ან ტოლი 0-ზე, ეს შესაბამისად არის, რომ ალბათობა რომ მოდული x-ი ნაკლებია ფესვი 2x-ზე, ხო, უტოლობის თვისება გამოვიყენე. ანუ ეს გადავიდა რაზე, რომ ეტა მეტია მინუს ფესვი 2x-დან და ნაკლებია ფესვი 2x-ზე. ახლა შეხედეთ, ეს ხო იქნება ჩვენ რო ვიცით, რომ რაღაც რო ჩავარდება ინტერვალში, ეს არის რა? ინტეგრალი ამ ინტერვალზე სიმკვრივიდან, ხო? ეს არის მინუს ფესვი 2x-დან ფესვი 2x-მდე და აი სიმკვრივე ოღონდ რისი? აი ამ ეტა-c. ხო, ეხლა ჩვენ ვიცით, რომ ეტა აგერ იყო მოცემული, რაც იყო მისი სიმკვრივე და ეს იყო ნორმალური. ჩავსვი ეს აი აქ. ეხლა შეხედე, ვინაიდან ეს არის ლუწი ფუნქცია. ხო, სიმეტრიულ საზღვრებში, ამიტომ მე ეს განვიხილე როგორც 0-დან დადებით ნახევარ ღერძზე, აქით და ორჯერ. ეხლა მოვახდინოთ აი ამ ინტეგრალის გამოთვლა. ეს ინტეგრალი რომ გამოვთვალოთ, ამისათვის მოვახდინოთ ცვლად და გარდაქმნა. რომ t კვადრატ ნახევარი აღვნიშნოთ 5. შესაბამისად, აი ამ ჩვენი ცვლადთა გარდაქმნით ნახეთ და დაგვიჯდება 2 შეფარდებული ფესვი 2π-დან ინტეგრალი 0-დან x-მდე ეხარისხად მინუს u du ფესვი 2u-დან, ხო? შესაბამისად დაგვიჯდა 1 გაყოფილი ფესვი π ინტეგრალი 0-დან x-მდე ეხარისხად მინუს 1/2 და ეხარისხად მინუს. აი ხა ეს გაიხსენეთ ბავშვებო, აი აქ შიგნით რაც წერია, ეს არის ჩვენ ცნობილი გამა განაწილება იქნება, ხო? ეხლა შეხედეთ, ეს ხო ჩვენ განაწილების ფუნქცია ვიპოვეთ ქსისი, ხო? და ეხლა ამას თუ დავარტყამთ წარმოებულს, დამიჯდება მე შესაბამისად 1 გაყოფილი ფესვი π x ხარისხად -1/2 და ეხარისხად -x. მაშასადამე ეს უკანასკნელი იქნება აი ქსი ჩვენი შემთხვევითი სიდიდის განაწილების სიმკვრივე. მაგრამ ეს უკანასკნელი რა არისო, რა ვთქვით, გამა ფუნქცია,
პარამეტრებით ისა გამა ფუნქცია მეთქი გამა განაწილება პარამეტრებით 1/2 და 1. გავიგეთ ეს მაგალითი? კაი, მაგალითი წავედით 2, ნახეთ. თქვათ, გვაქვს მოცემული ქსი და ეტა, ერთ პარამეტრიანი გამა განაწილებით განაწილებული შემთხვევითი სიდიდეებია. შესაბამისად, ალფა და ბეტა პარამეტრებით. ალფა მეტია 0-ზე, ბეტა მეტია 0-ზე და აჩვენეთ, რომ თუ ქსი და ეტა დამოუკიდებელია, მაშინ შემთხვევითი სიდიდე, რომელიც არის ტაუ, ქსის პლუს ეტას აქვს გამა განაწილება პარამეტრებით, გამა განაწილება პარამეტრით ალფას პლუს ბეტა. კარგი, ვინაიდან ქსი არის გამა ალფათი, ეტა არის გამა ბეტათი, მათი განაწილების სიმკვრივეებია შესაბამისად ეს 2 და თუ ქსი და ეტა დამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეებია, მაშინ მათი ერთობლივი განაწილების სიმკვრივე უდრის სიმკვრივეების ნამრავლს, თქვენ ეს თვისება იცით. ხოლო ჯამის სიმკვრივე გამოითვლება ნახვევის ფორმულით. თქვენ მოგცათ ეს ნადარაიმ უბრალოდ არ გივარჯიშიათ ამაზე, ხო? ესა ნახვევის ფორმულა, ანუ ჯამის, ნახეთ, თუ მე ვიცი 2 შემთხვევითი სიდიდის განაწილების სიმკვრივე, ეს არის როგორ გამოითვლება მათი ჯამის განაწილების სიმკვრივე, ესა ინტეგრალი მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე განაწილების სიმკვრივე და აი აქ წერია ერთობლივი განაწილების სიმკვრივე, რომლის არგუმენტებია x და z minus x dx. ხა ვინაიდან შეხედეთ ეს ჩვენ ვიცით რომ დამოუკიდებლები, ამიტომ ერთობლივი განაწილების სიმკვრივების ნამრავლი. და თუ ამ უკანასკნელში, აი რომელიც არის მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე f(x), f eta z minus x dx და თუ ამ უკანასკნელში ჩავსვამთ სიმკვრივის გამოსახულებას, ხო? შესაბამისად, ნახე, ანუ სიმკვრივეებს თუ ჩავსვამთ, მივიღებთ ესეთ რამეს. რომ ეს არის ინტეგრალი მინუს უსასრულობიდან პლუსამდე 1 გაყოფილი გამა ალფაზე, x ხარისხად ალფა minus 1, e ხარისხად minus x, ინდიკატორი 0-დან უსასრულობამდე, ხო, ეს აი ამაზეა მოცემული x, მერე მეორე იქნება 1 გაყოფილი გამა ბეტაზე, z minus x ხარისხად ბეტა minus 1, e ხარისხად minus z minus x, ინდიკატორის განმარტება აგერ გაქვთ, საიდანაც გამომდინარეობს, რომ აი ამ ინდიკატორის, რომელიც არის 0-დან პლუს უსასრულობამდე z minus x-ში, ეს უდრის 1-ს, თუ z minus x მეტია ან ტოლი 0-ზე და ეს არის 0, თუ z minus x ნაკლებია 0-ზე. ანუ ეს არის 1 თუ x ნაკლებია ან ტოლი z-ზე და 0 თუ x მეტია z-ზე. ამრიგად ჩვენ გვექნება აი მარტივი გარდაქმნებით, რომ ეს არის, ის მუდმივები გამოვიდა, 1 გაყოფილი გამა ალფა, გამა ბეტა, ინტეგრალი 0-დან z-მდე x ხარისხად ალფა minus 1 გამრავლებული z minus x ხარისხად ბეტა minus 1, e ხარისხად minus z dz. კარგი. ეხლა რა გავაკეთებთ ჩვენ აქ? ჩვენ მოვახდინოთ ესეთი ცვლათა გარდაქმნა, რომ x გაყოფილი z-ზე აღნიშნოთ 5. შესაბამისად dx იქნება z du და აი ეს ინტეგრალი ჩაიწერება, ნახეთ როგორ ეს მუდმივი დარჩა გარეთ, ინტეგრალი 0-დან 1-მდე, ну, თქვენ აქ ხედავთ რომ x თუ იცვლება 0-დან z-მდე, თუ ჩასვამთ x-ის მაგვირად 0-ს, შესაბამისად უც იქნება 0 და თუ ჩასვამთ x-ის მაგივრად z, შესაბამისად u იქნება 1. ეს იქნება z u ხარისხად ალფა minus 1, გამრავლებული z minus z u ხარისხად ბეტა minus 1, e ხარისხად minus z z dz და ნუ აქაც გავიტანთ, გამოვიტანთ, აი მუდმივი რაც არ იქნება საინტეგრაციო ცვლადზე დამოკიდებული და დაგვრჩება ესეთი z ხარისხად ალფას პლუს ბეტა minus 1 შეფარდებული გამა ალფა გამა ბეტასთან ინტეგრალი 0-დან 1-მდე u ხარისხად ალფა minus 1 გამრავლებული 1 minus u ხარისხად ბეტა minus 1 du. კარგი. ეხლა ეს უკანასკნელი უკვე ჩვენ ვიცით რომ ეს არის ბეტა ფუნქცია, ხო? და ეს იქნება ბეტა ალფას პლუს ბეტა ფუნქცია ალფა ბეტა პარამეტრებით და შემდეგ ამისთვის ჩვენ ვიცით კავშირი გამასთან, ესენი შეიკვეცა და მაშა სადამე შენ დაგჭა, ჩვენ დაგჭა z ხარისხად ალფას პლუს ბეტა minus 1, e ხარისხად minus z შეფარდებული გამა ალფას პლუს ბეტასთან. ანუ ესა ჩვენი სიმკვრივე, რაც არის გამა
განაწილება პარამეტრებით α + ბეტა 1. გავიგეთ? კარგი. ეხლა წავედით შემდეგ მაგალითზე. ხო? მაგალითი 3 ვთქვათ, გვაქვს x1, x2, ასე შემდეგ x-იანი დამოუკიდებელი და ნორმალურად განაწილებული შემთხვევითი სიდიდეები პარამეტრებით 0 და სიგმა კვადრატი და განვიხილოთ შემთხვევითი სიდიდე eta, რომელიც არის ჯამი აი ამათი კვადრატების სამ და ვიპოვოთ მისი განაწილების სიმკვრივე. რადგან x-იური განაწილებულია ნორმალურად პარამეტრებით 0 სიგმა კვადრატი, ამიტომ ნახეთ ნორმირებას გავაკეთებ და თითეული ეს იქნება განაწილებული სტანდარტულად 0-1 პარამეტრებით. მაშასადამე აი ამ შემთხვევით სიდიდეს eta-ს, რომელიც არის x-ის ბოდიში, რომელიც არის eta გაყოფილი სიგმა კვადრატზე და იქნება აი ამების კვადრატების ჯამი, აქვს x კვადრატის განაწილება, იმიტომ რომ წარმოადგენს სტანდარტული ნორმალურად განაწილებული შემთხვევითი სიდიდების კვადრატების ჯამს და მისი სიმკვრივე იქნება ესეთი. ხო? კარგი. ეხლა ჩვენ გვინდა eta. eta არის სიგმა კვადრატი გამრავლებული x-ზე. ამიტომ მე რო დავწერ აი ამას, ხო? რას მივიღებ? რომ eta ჩემთან არის სიგმა კვადრატი x-ის შესაბამისად, ჩვენ აი ამ პატივცემულ სიმკვრივეში, აი აქ თქვენ რა უნდა გამოიყენოთ, შეხედეთ, აი ეს გარდაქმნა. მე რო დავწერო eta-ს განაწილების ფუნქცია, ეს იქნება სიგმა კვადრატი x-ზე ნაკლებია x. აქედან გავხობ სიგმა კვადრატზე, მივიღებ რომ x ნაკლებია x გაყოფილი სიგმა კვადრატზე და ესე იგი ამისი eta-ს, აი აქ რაც მიწერია eta-ს განაწილების ფუნქცია არის x-ის განაწილების ფუნქცია, ხონდ აი ამაში. ახლა სიმკვრივეზე რო გადავიდეთ, აი ეს უკანასკნელი რაც მე მიწერია, აი აქ საიდან მიიღება, ნახე, ეს არის გავაწარმოებ ამას და ამას და ესა უკვე რთული ფუნქციის წარმოებული და ეს იქნება x-ის განაწილების სიმკვრივე და შიგნით იქნება x-ის სიგმა კვადრატი გამრავლებული ამაზე. მაშასადამე აი ეს რაც წერია, ეს არის აი ეს განაწილების სიმკვრივე, ოღონდ არგუმენტად x-ის ნაცვლად წერია x-ი გაყოფილი სიგმა კვადრატზე და გამრავლებულია 1 სიგმა კვადრატზე. აი ეს არის ეს. და მას ექნება ესეთი სახე. გავიგეთ? კაი, შემდეგი მეოთხე მაგალითი, ვთქვათ x-ის შემთხვევითი სიდიდეს სიმკვრივეს აქვს ესეთი სახე და იპოვეთ c ლოდინი დისპერსია. ნუ ამ სიმკვრივის თვისების საპოვნელად ჩვენ ამ ინტეგრალს ავიღებთ და გავუტოლებთ 1-ს, c გავიტანე, დამჩა ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე x ხარისხად α - 1 ხარისხად -x და x-ი. ეს უკანასკნელი კიდე არის გამა ფუნქცია α-ში და დამჩა რომ c ჯერ გამა α უდრის 1-ს, α მეტია 0-ზე. ესე იგი მუდმივი არის 1 გაყოფილი გამა α-ზე. ეხლა მათ ლოდინი არის ინტეგრალი მინუს უსასრულობიდან პლუსამდე x-ი f(x) dx, ხო? სიმკვრივე ვიცი, გავამრავლე x-ზე და მუდმივი გავიტანე, აქ დამჩა x ხარისხად რა? α, ანუ ეს იგივეა რაც გამა α + 1-ში. გამა α + 1-ში გაყოფილი გამა α-ში არის α. ეხლა ვიპოვოთ მეორე რიგის მომენტი, ანალოგიურად და დისპერსია შესაბამისად იქნება ეს. კარგი. გავიგეთ ესა? რამე რთულია? არა. ეხლა ნახეთ რა იქნება ამოცანები საშინაო მუშაობისათვის, დამოუკიდებელი მუშაობისათვის. დაამტკიცეთ ეს, გამოთვალეთ ეს და აი ეს იქნება თქვენი დავალება. გასაგებია? ესა დავალება. შემდეგ იმაზე სემინარზე განვიხილავთ აუცილებლად. აბა, ეს გაარჩიეთ ყველაფერი, ნახეთ და შემდეგ ვიწყებ უკვე აი აქით. ბატონო პეტრე, რაღაცა მაინტერესებს თუ დაამთავრეთ. კითხე. ჩვენ უკვე აქ ლაბორატორიული გვაქვს, იმ ლაბორატორიულზე ის იქნება კომპიუტერთან გვექნება სამუშაო თუ პროსტა არაფერი, მე მგონი გეტყვით რაღაცა დამიწერეთ და გადმომიგზავნეთ. შო იქნება, გასაგები. კიდე რა მაინტერესებს, რა იმ უკვე რამდენი ლექტორს შეკითხოს პარემ თქვენს და გისმევთ. ანუ ამბობენ შუალედური და ფინალური მისვლით იქნებაო და ეგ სიმართლეა თუ არ ვიცით ჯერ თუ არა ის. ნახეთ და რა გიპასუხეს იმ ლექტორებმა? ერთმა მიპასუხა უნივერსიტეტმა ეგრე შემოგთავაზაო და ლექტორებზე არის ლექტორებზე არისო დამოკიდებულიო, მეორემ არ ვიციო და მესამემ დამაიგნორა.
მე არ დაგაიგნორებ, მე რა ინფორმაციაც მაქვს პრინციპში უნივერსიტეტი ამას ჩვენ გვაძლევს ამის შესაძლებლობას, ამიტომ ეს ალბათ ერთიანი გადაწყვეტილება იქნება დეპარტამენტის ჩვენი მათემატიკის რაზე შევთანხმდებით. ხო, ამიტომ დიდი ალბათობით ნიკოლოზ ვნახოთ ამას მათემატიკის დეპარტამენტი ჩვენი რაზეც შეთანხმდება, ეს იქნება ყველაზე უპრიანი იქნება ალბათ ბატონ ომარს ვკითხოთ ჩვენ ომარ ფურთუხიას და მას უფრო ეცოდინება, მაგრამ მე მგონია შეიძლება ისევ ონლაინ რეჟიმში. მე მგონი, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ეს შემოთავაზება უნივერსიტეტისგან გვაქვს. ეხლა ბავშვებო, რამე შეკითხვა ხო არა გაქვთ ჩემთან? გაიგეთ? ესე იგი, პირველი გვაქვს ეს განაწილებები და მასთან დაკავშირებული განაწილების კანონები და შესაბამისად, ეს იქნება თქვენი გავალება. შეკითხვა გაქვთ ჩემთან რამე? არა, კაი, თავისუფალი ხართ, პატივცემულებო. კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. ახონდის წარმატებებს გისურვებ. ახონდის. მასალებს ბავშვებო დავდებ ბატონმა ელიზბარმა რაც გითხრათ და გექნებათ ცდობა.